არანაირი კონფედერაცია ქართული ოცნება ოპოზიციის მიერ გავრცელებულ დეზინფორმაციას კატეგორიულად გამორიცხავს. როგორ აქცია ოპოზიციამ ტერიტორიული მთლიანობა პოლიტიკური ბრძოლის იარაღად ანტიეროვნული ჭორები სოფო ბერიძის სიუჟეტში. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, როგორც პოლიტიკური იარაღი ოპოზიციის ხელში არჩევნებზე გავლენის მოხდენის მიზნით. მართველი პარტია ხედავს, რომ ოპონენტების ძირითად საქმეთ ანტიეროვნული ჯორების გავრცელება იქცა. ჯორებზე ქართულ ოცნებას მკაფიო პასუხი აქვს. არ განიხილება რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების რაიმე ფორმით აღიარება და გამორიცხულია კონფედერაციაზე დათანხმება. უფრო მეტიც, ხელისუფლებაში კარგად ახსოვთ, რომ კონფედერაციამ მსჯელობის საგანი ნაციონალური მოძრაობის დროს იყო. შალვა პაპუაშვილმა დღეს სააკაშვილის მიერ მედვედევისთვის მიწერილი წერილიც გაიხსენა. 2008 წელს ოფიციალური წერილით, რომელიც სააკაშვილმა მიწერა რუსეთის მაშინდელ პრეზიდენტ მედვედევს, სთავაზობდა აფხაზეთის გაყოფას. ასე რომ ეს ხალხი, რომლებმაც ჩვენი ტერიტორიები ჩააბარეს რუსეთს, ეს ხალხი, რომელიც სთავაზობდა რუსეთს აფხაზეთის გაყოფას, ეს ხალხი, რომელიც კონფედერაციის იდეას ეთამაშებოდა, ეს ხალხი ახლა რაღაც პრეტენზიებს უაყენებს, ეს არის ყველაზე მთავარი ფარისეულობა. როცა ჯორებს ქართული ოცნება მყარი არგუმენტებით აბათილებს, ოპოზიცია მის მიერვე წამოჭრილი საკითხიდან გაქცევას იწყებს. კითხვაზე პასუხად ნიკა გვარამიამ პრიმიტიულ პოპულიზმს მიმართა. თეონა აკუბარდია კი ცდილობს ამომრჩეველი დაარწმუნოს, რომ ხელისუფლების მხრიდან ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე საუბარი მხოლოდ საარჩევნო პროპაგანდაა. ქართული ოცნება ვის რაში ადანაშაულებს, არავის აღარ აინტერესებს, ეს არის დამარცხებული ძალა, უკვე მას წაგებული აქვს არჩევნები და ისინი უბრალოდ თავის პროპაგანდაში დამარცხდნენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შვიდებიანად უზრუნველყოფის პროცესში. რეალური შესაძლებლობა არის საქართველოს ევროკავშირში წევრობით. პოლიტიკურ არქივში კიდევ ერთი წერილია, ის ენგურჰესის ოკუპანტებისთვის გადაცემას ეხება. კახაკალაძემ ეს დოკუმენტი მაშინ ნახა, როცა ენერგეტიკის მინისტრი იყო. ამიტომაც მართველი პარტიის გენერალურ მდივანს ოპონენტებისგან უსაფუძვლო ბრალდებები არ უკვირს, განსაკუთრებით იმ ძალისგან, რომლის დროსაც საქართველომ დამატებითი ტერიტორიები დროებით დაკარგა. ენგურის გადაცემა ჰქონდა დაგეგმილი. ამხელა ჰიდროელექტროსადგური, რომელიც ჩვენი ენერგეტიკული სისტემისთვის არის უმნიშვნელოვანესი, წერილი ყველაფერი გამზადებული, საკუთარი თვალით ამახეს ნანახი. ჩვენთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ეს არის, რომ ჩვენი პოლიტიკით, ქმედებებით, განვითარებით, მშვიდობით, წინსვლით, გონიერებით მოახდინოთ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, მაშინვე გაგიჟნენ, გამოვიდნენ, რა განცხადებებს აკეთებდნენ, ხო გახსოვთ. შესაბამისად, არანაირ კონფედერაციაზე, არანაირ აღიარებაზე შეუძლებელია, წარმოუდგენელია უბრალოდ, როგორ შეიძლება ჩვენ მივიღოთ აღნიშნული გადაწყვეტილება. მსგავსი საკითხების დისკუსიის ფონზე შემოტანაც კი არის არამხოლოდ უხერხული, არამედ მავნებლური და მოღალატეობრივი ნაბიჯი. ფაქტობრივად რადიკალურმა ოპოზიციამ კიდევ ერთხელ დაადასტურა და მოახდინა საკუთარი თავის ლუსტრაცია, რომ მათ მიზნად დაისახეს ჩვენი ქვეყნის ღალატი. ოპოზიცია, რომ ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზის წინააღმდეგია, ეს მართველი პარტიისთვის ბევრჯერ გამოჩნდა. ხელისუფლების ოპონენტების რეალური მიზნების სრული ლუსტრირება კი აფხაზებთან და ოსებთან შერიგების ინიციატივას მოყვა.